26 ადამიანი დაშავდა თურქეთში ართვინის პროვინციაში სამართალდამცველებთა შეტაკებების შედეგად. ოქროს მაღაროსთან მშენებლობის წინააღმდეგ გამოსულმა მოქალაქეებმა პოლიციას ქვები დაუშინეს. სამართალდამცველებმა მათ დასარბევად სამსადენი აირი და ხელკეტები გამოიყენეს. საპროტესტო აქციები პროვინციაში უკვე ერთ კვირაზე მეტია გრძელდება. გარემოს დამცველები ახალი მაღაროს გახსნას ეწინააღმდეგებიან. დღეიდან კი მაღაროსკენ მიმავალი გზის გასაწმენად კომპანია ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკის შეყვანასა და 3000-ზე მეტი ხის მოჭრას გეგმავს.